პუტინთან იყავი თუ არა მოსკოვში? მე? აბა? მერე? მერე ეს პირდაპირ კავშირში, კი, რატო? იმიტომ რომ საქართველოს და რუსეთს შორის ურთიერთობები მოგვაწესებინა. გასაგებია, რა ურთიერთობები, რა შემდეგ რაც რუსეთი შემოვიდა, ანექსია მოახდინა ჩვენ ტერიტორიებს, დახოცა უამრავი ქართველი, პრაქტიკულად კლავდა მეც და ძალიან ბევრ ვიღაცას და ამის შემდეგ გადაწყვიტე შენ თვითონ რუსულ-ქართულ ურთიერთობების მონაწილე, ესე მტერთან ჩასვლა და თავის მოხრა, ხო ესე? თავის მოხრა არცად არ გადამიწყვეტია. აბა რა გაკეთე? პუტინს ეკაჩავე, იბლატავე, მოუწოდე რომ საქართველო არ დაეპყრო, შენ ხომ ეკაჩავე და ებლატავე. დაამუნათე. შენ ხომ ეკაჩავე და ებლატავე. პოლემიკაში. მე არ ვეკაჩავ, მე ვიცოდი საქართველოს ინტერესებს და შენი სანამ მოღალატეები, შენი სანამ ნაწილეები. აი ეს აი ასეთმა ხალხმა ასეთმა ყველაფერი რაც ქვეყანაში აი ეს მოღალატე, შეხელეთ ამ მოღალატე. ხო, ჩემ გაგერვა. პუტინთან ჩავიდა და კიდე მოყავს ცალე. აი ამ არარაულად შეხელეთ. აი ესეთმა ხალხმა უღალატა საქართველოს. აი ესეთი ხალხია, ვინც ეხლა ანგრევს საქართველოს. აი აბსოლუტური წაეგება წაეგება აბსოლუტური წაეგება შენ აჩარო. აბსოლუტური ოსამა თუ შეიძლება შენ შეურაცხყოფას აყენებს ბატონო ოსამა მე როგორ უხსნა რა შეხელებ რუსეთი. ხო, შეხელებ ძველის შეხელებ ხო? არ ჩემოვარდეთ აი ამ კაცმა ჩავიდა პუტინთან მოიხადა ბოდიში, უღალატა საქართველოს, საქართველოს ყოფილმა პრემიერ-მინისტრმა დაასმინა საქართველო, დაასმინა საქართველო რუსეთთან და აი ესეთი ხალხი ახლა ხელისუფლებაში, აი ასეთმა ხალხმა გაყიდა საქართველო, აი ასეთმა ხალხმა მიგვიყვანა ამ მდგომარეობამდე, ის ვინც არ იცის რა არის თავმოყარება, ეროვნული ღირსება, პატიოსნება, წესიერება და რომ ეს კაცი იყო ის ადამიანი, ვინც აკეთებდა ფულს რუთენეთის ფონდებზე, იყო ულტრაკორუმპირებული და შემდეგ ამ კორუმპირებულობა წავიდა და პუტინთან დაასმინა საქართველო, პუტინთან ჩაუშვა საქართველო, პუტინთან მოიხადა თავი.